გამარჯობა, სარბიას პოდკასტის დროა. დღეს გამორჩეული სტუმრები გვყავს. საქართველოს ბოლო დროის გამორჩეული ფეხბურთელების მშობლები. ადრი კვარაცხელია და დავით მამადაშვილი. აი, просто სიტყვებით არ შემიძლია მაგის გადმოცემა რა. იქ რას მე ვძნობ და აი, просто თუ იქ არ დაждები და არ ნახავ, მოსკა მე მამას ვენდობიო და ფეხბურთის გარეშე ცხოვრება არ შემიძლიაო. და მამას უნდა წავიდეო და ხალხი მოვიდა ერთი ფეხი მოხლამდე შებინტული მეორე ნახე როგორ ისა აი გახაზული ფეხებს შიბებით და დარტყმა კი გამოყვა შენ მე მგონი ხო ესე დაყენებული მასე რა ქვია თუ არ იქნება დაინტერესებული ადამიანი ოდესაც 22 წლის ბიჭი ეხლა გახდა 22 წლის ამ ხელა დონეს თამაში როისმაც რაღაცა და დაუძახა და რა ხო არ უთქვია აი ვარჯიშის მე სახში რომ მოდის დაუჯეგ ერთი 10 წუთი და რო თამაშს რო დაიწყებ კვარა და ისა იქ მიხდები რა უხარ. აა შევდივა. გამარჯობა ბადრი, დავით, სასე ამანოა ჩვენთან რა უხარ სტუმრად. ვიპოვეთ მანქანა ბადრი? კი, ჩვენ არა, ოღონ პოლიცია მიბოა ჩვენს. ანუ კი, შვიდა თქვა. კი, კი, კი. აჰა, ძალიან კარგი. ყველასეაში რა ხდება დათო? შვიდობა. შვიდობა, ძალიან კარგი. ახალ ჩამოსული ხარ ბადრი ნეაპოლიდან ხო სულ რამდენიმე დღეს კი დავით ჩვენ ერთი კვირის რაღაცას გვითხარით რა იქ აურიშთაბით ახალი ესენ ჩამოგვიტანეთ რა მოგვიტანეთ გვითხარით ინფორმაცია ხო ემოციები გაგვიზიათ რა ხდება ნეაპოლში და ვალენსიაში რა კაი კაი არაფერი რა ჩვენ ყველა ვიცი ჩვენი საქართველო მაგას ლაბარაკობს რა ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა რა მაგრამ რა ვიცი ვერც ხო რო ქართველი ქართველები არიყნოს რა რა ეს ის ამარა ამას რა ვიცი აი მაგას შევეშვათ ბადრი საფერზე როგორი მოქმედებს კარგზე გავამო როგორი მოქმედებს არა ახალი რა არისო და ახალი ნუ გუშინდელი ის არის ახალი ინფორმაცია ეგ არის ახალი ინფორმაცია ეგ არის კარგი კარგი ამბები შეეხება კი ბატონო ტრიბუნაზე შენ მეუღლე და ბავშვები რო ხართ ის გავრცელდა იმის ახლა ყველაზე მთავარი აი რაზე შემიძლია ყურადღება გავამახვილო და მოგიყვეთ გითხრათ ყველამ ვიცით რომ ნაპოლში თამაშობს და ესეთი იმ სტადიონზე თამაშობს იმ გასახდელში იხდის სადაც თამაშობდა და იხდიდა საცმელს და გამოდიოდა სათამაშოდ რა ვიცი ლეგენდა კი არა რა ფეხბურთის ლეგენდა ცოტა ერთი და ლეგენდა არ არის მარადონას აი მარადონა სადაც იხდიდა და იქ რო დაждები და იმ ხელა გულშემატკივრეს ის ფანები და ესა ნუ რა ვიცი აი просто სიტყვებით არ შემიძლია მაგის გადმოცემა რა იქ რას მე ვძნობ და აი просто თუ იქ არ დაждები და არ ნახავ აი просто ну вообще სხვა იმაში ხარ რა ну სხვა განახარ რა просто იმიტომ კი არა რომ ის აი არა просто იმ ხალხს ფანებს რო შეხედა და მეთომე და შენს გვარს რო ახლა რაღაცა ცოტა რომ მიამატეს ბოლოში რაღაცები პარადონა ხო მაგი ახლა მაღაზე მე ვერაფერს ვერ ვიტყვი ახლა მაგის შედარებაზეც ძალიან რო აი რო გითხრა რომ ესა მარადონა სხვა ის არის რა მანდ რა შედარებაც არ მინდა რა ჯერ მარადონამდე სხვებს დაეციოს და იქნება ეხლა ხო მაგრამ თუმცა საერთო აზრით ძალიან ბევრმა გაზეთმა დაწერა რომ მას მერე ნაპოლიში ეგეთ ფეხბურთელს არ უთამაშია ამ საუკუნეში ყოველ შემთხვევაში რამდენად მაგრა უყვართ და რა ვიცი აი просто არ შემიძლია იმაზეც რომ ლაპარაკო ვისიც ბევრი მგონია რა ამაზე მე არ შემიძლია რა ჩემშილზე რომ ვილაპარაკო რა აი просто აი თქვენ ამაგერე რომ შევძიო ლაპარაკო კი ბატონო აი გული როგორ გიძლებთ აი ესეთი რაღაც აი просто რა ვიცი ნერვიულობა არ შეიძლება ვარ ბევრი სიხარული ძებს და აი ეს იმაზე ვარ მაგრამ ამან ცოტა ეს რო გითხრა სიმართლე რომ არ ვინერვიულეო მოვიტყუები რა ანუ ის რო გავიგე თავარი არის არც ვიცოდი და შვილს რო დაველაპარაკე ხიჩას რო ველაპარაკე და თვითონ ხიჩა მითხრა რა და რო მელაპარაკებოდა და ისა სიცილით გამიხარდა ის რომ მოხდა ეს კი არ გამიხარდა მაგრამ რომ შვილი გადარჩა რა გადავრჩით რა ღმერთმა გადაგვარჩინა რა რომ უფრო შეიძლებოდა უფრო ძიმე ის მომხდარიყო რა ან შვილს რომ გაეგო ან თავის დედა შვილთან ერთად ცხოვრობდა და ან რომელიმე რო ჩამოშულიყო
Kerzo Sakhli, Ezoian Sakhli. Kerzo Sakhli, ara, ara, Kerzo Sakhli, sadats kamerebi da qualanaira titon dis adgili sadats uchovrobdit datsuli iqo tavis datsuaqavsda da qualaferi mara nu Magdoneze iqo gaketebuli ekhla rache me magas detalurad ver mogiqveb rogor da ra mara vitsit kameraze ari dafiksirebuli rogor chemovidnen Rogorisa da danarcheni uge politsisis ari ra. Ama tsan chudi ragatsa mokhta, mara kidev vimeoreb ra, ai prosto lochulo, ma madloba ufas ro gadagvarchina da meore is ro prosto kartvelebi ro ari prosto. Prosto mara dartsmnebuli var milioni procentit ro kartvelis gaketebuli ar ari tu ar amde khas titon politsia da esa tes. Amdeni titon degatse qolgana ara da mets dartsmnebuli var kartveli ari. Tavari ar chvicha ar fikros prosto me chemtis ekhla pireris să picrali sări ro, es trama romelic dau picsir, dam zurgist kivili, es romale ma urcis da, ekshirami roashiro, tamashuci zadi cosmo. Nu cargi ero seriozuli are. Seriozuli are peri. Es gadat se mai roca gawa, cu ce am o edan ze ich neba, u gadat. David, Valencia și Rahteva. Valencia și dit pe multe lucruri. Și Madluba. Este aliază. Ce ne dăm noi? Ce ne dăm noi? Ce ne dăm noi? Patrice Magio s-a scăpat. Madluba s-a scăpat. Mulțumesc. Pe nieri, vai, ubrat, este salciru ardis. Adam i-a intrat în urtie, tobi și stoc, aigos, stoc, disei la paracos, stoc, iase la paracos, sau rosta. Ai ce n-a ce cuvânt de pe informația asta, mi-o tot rahteba, rogohteba. Ai Valencia, rogohteba. Sacilo adgize, sacilo dros, aris, kio, rogoț, ce mi-o cuara, mi-o ghilo sau ce mi-o zmau, o elefes, șulis armatebas, ce mi-o ghilo seta, mi-o ghilo sau da, oficialul a creat un imbro, Miharia. Tan ce ho megobrebi vada, ce ri șfile bis cargi megobrebi arian, Miharia ro, ai ahargazdebi ro, ai modian, ai ahargazdebi modian. Ეს არის ფეგურთი სხვა რამე და მეგობრობა სხვა რამე და ერთად თავქვი ყველაფერში შეთავსებული და კარგია მიხარია რა. და ვალენსიაში დაგითხათ ახლა გუნდი არის, კი ისეთ ვალენსია არ არის წლების უკან რო იყო ესეთი გუნდი, მაგრამ მე ვთვლი რომ ეხლა საჭირო დრო საჭირო გზია. ზუსტად ეს გუნდი მჭირდებოდა გიოს რა გუნდიც არის. Ბევრი შეტევა არის, ბევრი სამუშაო აქვს და ეხლა იდგამს ნაბიჯებს რა, რომ წინ წავიდეს, წინ წავიდეს, ბევრი გამოსვლება აქვს. საქმე აქვს, მოდი მაგაზიაში ვთავრდეთ. მოედანზე აქვს ბლომა საქმე. მშობლის გადმოსახედიდან, რა ვიცი, ცოტა რთული არის, ანგელულო არის, რა თქმა უნდა, მაგრამ საჭირო არის ეს ყველაფერი. თან მგონია, რომ ვალენსიის ეს ჩავარდნა, ასე ვთქვათ, ეს საშუალო გუნდობა ესპანეთში Троебити იქნება, კი, დაწუნებული და აი, ყოველთვის რაღაცა იცვლება რა. მაგდონის გუნდებში რაღაც ხანთი მსგავსება იცვლება. შენ ხო იცი ეს ვალენსიის ეს რო არის? გულშემატკივარი. გულშემატკივარი ცოტა კიდე. მე რა შევამოწ მე, იცი? მამარდაშვილი როცა დაიბადა 29 სექტემბერს 2000 წელს. მაგ დღეს ვალენსიამ თამაში მოიგო, გადავამოწმე 5-1. მაშინ იყო მწვრთნელი, უკვე ახალი დანიშნული იყო. ეს დამთავრდა არა, აქ რაღაცა ამან და მე დავამოწმე ესე იგი. დაფარმას მოუგეს 5-1. მაშინ იყო ძალიან მაგარი მეკარე ედგა კანისარესი და როგორ გამიხარდა რომ ამ ხელმა მეკარემ, როცა აი გიორგისა და სილესენ შორის მიდიოდა კონკურენცია. Magi sitcomba da atunebuli var imokneba tkho ratma una kanisaresmat karo mamardashvilis legendaris akha kagad gamiket es chven gulshematkivrebi ro var da ragasa istoria gvaqsus egria mato gulshematkiv ik garis sasavul ragasa tag rogo vitkhat ari suratebi da kalashis ro gadikha kanisaresi aris vigatsa ara ra Urot pe mutaria, legenda, legenda. Ai, ai să ești roit cu sarcina, să spui la ușme, să visi cu asta. Autoritate, cu ala pe tine. Sunt da validoni, sunt familiari, sunt autoritate. Upru swaganari, sunt da. O situație, si ai o humrova, ki de vați, o situație, ro, ai gios, ca muscul de sistem, ki o hoganat, hore, vizi, ko ta vidi, da. Ca muscul de sistem, ro, ko ca aicele sistem, da. Ca ni sare smar, humrovit, ko švili gaisno. Kanisarisi shvili aris pheghurteli da tsoda dabaldonize tam dabaligashi tamashobs klubshi valensiashi valensiashi sva klubshi tamashobs da
მივიდა გიოსთან და უთხრა რა მამაჩებს ესე უყახარო სუ შეძლებდა როგორ ოჯახშიო რა ხოდა კარისალეს მათქვა ეგეც იყო მე გამოვისყიდიო ვალენსია ვარი რო თქვა გამოსყიდვაზე ნუ სანამ გამოვისყიდიო რა მაგარია ხოდა ესეთი ძალიან დიდი ადამიანია ჩვენ მე არ მაქვს ახალ სიმართლე გითხრათ ურთიერთობა კარისალესთან ნეტავი მქონდეს და მო ალბათ იზრო რო გავისო მაგათ ლეგენდა ადამიანს მაგრამ გადმოცემით ხო ვიცი უკვე რა გააკეთა და გიოსთვის რა გააკეთა რა იმიტომ უყურებს რაღაც მომავალს უყურებს რა დავით მოდე აი გულზე ხელი დაიდე და თქვი რა რომ რომ მიდიოდა იფიქრებდი რომ აი ერთ ფეში ორ ფეში რომ ზედათადის ფეხურთან მოდი შეიძლება მაშინ ტყვილი უნდა თქვა რა არა ჩვენ უბრალოდ გინდოდა აი გიოსთვის მიდიოდა უბრალოდ ვაკვირდებოდით კონტრაქტს ვაკვირდებოდით რომ დილგუნჩი ევარდიშა ევარდიშა სილესენის გვერდში ოჩოტორენას ევარდიშა თავი ძალიან მაგარი მსვლელი არის მადლობა საიაკიდან ქართულად თუ უნდა კაი მაგარი ისე დაც არა ოჩოტორენა არის ძალიან დიდი ავტორიტეტი არის როგორც აი კანის არის სწოვან ბუთ აი როგორც მსვლელი ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს ადამიანს აი ისეთი მეკარები გაზარდა და ესპანეთის ნაკრები სხვანაირად ვალენსიაში ვერ მოხდება იმ იმაშში არა გეთახმებით და უბრალოდ რანაირი სიტუაცია იცი თული არის ეს ყველაფერი მაგრამ ჩვენ უბრალოდ გავრისკეთ რა ჩვენ სიმართლე გითხრათ არის თავარია იქ მოხდე და მე არის ბევრი გზები ხო მაგრამ გიომ გააკეთა სასწავლო პიტაბის ზევიწროვაზე წავიდა რა და აწავედით გვერდზე რა აი ცოტა ისე მიდაახნა რა არავინ არ ველოდებოდით ახლა ეს სულელია რომ აი ჩემი შვილი მიდიოდა მე ვიცოდი რომ აი უჭველი ვალენსია არა არა იცოდეს არ გეუნდები თუ ფიქრობდეს ესპანეთის ესპანეთში თამაშობს ადამიანი ჰოლანდიის ნაკრების პირველი მეკარე და მის გვერდში მიდოდა ყოფილიყო და უბრალოდ რო რა მოხდა იცი თავიდან რო ჩავიდა გიორგი ამ ადამიანმა ჩაიხუტა იმეგობრა ნახერა კარგი ბიჭი მოვიდა მაგრამ ისე შეიცვალა უცებ სიტუაცია წავედა წასვლა მოუწია ეხლა სოფლიო ჩემპიონატი რო იწება ეხლა ცოტა ხანში იწება და წავედა პრაქტიკეს გამო მაგის გულში წავედა წამოიდა ხელა ხო მე უნდა ვითამაშო სადღაც რომ მე ვითამაშო ბოლო სოფლიო ჩემპიონატი ბოლო სოფლიო ჩემპიონატი ვითამაშო ყველაზე მაგარი დასაფასებელი ის არის რომ გიორგის ის შანსი რომ მიეცა და ის შანსი რომ ბოლომდე გამოიტანა და ეგ უფლისნებაა ყველაფერი უფლისნებაა მაგრამ იქ რო შრომა და შრომის გარეშე მან ვერ მოხდა ხო იქ რო ეს არ მაცა და რაღაცა ისე აი მილანთან ახალი ეს იგზნო იმ სილესენთან იმაში დამოკიდებულება მაგრამ რო არ დათმო პოზიცია მილანთან ამხანაგური გამდე ის საძინა გამოიყენა ყველაფერი მაგარი ეგ არის ახლა ამ ხელა თანხაზე რო იყო არენდაზე იყო არენდის ასული არავინ არ იმას მამარდაშვილი კი არ წაუყვანია ძირითადის მეკარე ხო წაიყვანეს როგორც მომავალი და პროექტი იქვია მაგას ეგ არის ეგ არის დუბლების სამომავლო პროექტი დუბლების დუბლად ხო თავიდან ესე აი თქვენ შემეკითხეთ აი მილანთან თამაში მილანის თამაშამდე ამხანაგური კიდე მაგრამ ოთხი ამხანაგური თამაშეს და გიო თვითონ მეუბნებოდა რომ აი პირველი ტაიმის მე ვთამაშობ ამა მეორე ტაიმის ხომ არ ითამაშოს რა და პირველი ტაიმის მე ხომ მორჩა პირველი ტაიმი და სიო ახლა ველოდებით ახ უკვე თავისუფლებათა გიორჩას და მარდაშვილის მეკარის პოზიციას შოვლებს ცოტა თვლია შეიძლება ერთხელ დაგიტან კაშერაც და კარგა შვიდობია ლამაზად დამთავრდა და მეორე ტაიმშიც გამოვიდა იმ პერიოდში სხვა მსხვილი და მაშინ გადაწყდა მეგონე კაკას მილანი მილანამდე საუბრო რო ნახეს რო პირველი ტაიმი და ბოლომდე დაწყდა მაგრამ თავის უნდა თქვა 8-ს უთხრა არაო გავზელებინე თამაშიო ჩვენ არ ველოდებოდი პრობლემები საერთოდ ძალიან გამოგვიდა ახლა მაგ პოლიტიკა არის ფეხბურთი აი მილანთან რო დააყენეს უკვე გასაგები იყო ყველაფერი რო უკვე ამზადებდნენ და ეს ხეტაფესთან პირველ ტურში მოხდა ეგეთი რაღაც ორი მეკარე დაინტრო იმ პერიოდში ერთი ახლა ყველა მიცის მთელი სოფლიო მიცის ვინ არის სილესენი და მეორე ვიცი იყო კიდე გამოსტელი მეკარე ორი მეკარე დაინტრო და რადგან იმ პერიოდში ახალი მეკარე არ მოიყვანეს იმ პერიოდში ხო უკვე გასაგები იყო ვინ დადგებოდა კარებში რა კიდე იყო ის იყო აქცენტი უკვე კიდე იყო ერთი ესპანელი კი ესპანელი მაგრამ როგორი სიტუაცია არის აი მესამე მეკარე და მეოთხე მეკარე რაღაც დიდი რაღაც მომავალი დაინახეს ამ ბიჭში რა და მე მახსენდება გიომას მითხრა
ექვსი თამაში ითამაშა გადამბულად ჩემპიონატში და მე პაუზა რო ქონდა რა ბოლო ორი თამაში რა უთხრა იცი ოჩედორო და მე არ ველოდებოდი ამ დესასო ამ პერიოდში ამ დონეზე არ ველოდებოდიო რა მაგარი უბრალოდ ეს პერიოდი გიომ გამოიყენა კარგად ეს პაუზის პერიოდი გამოიყენა კარგად ფსიქოლოგიურადაც თან მარტო ენა არიცოდა თან იქ ესპანურად უთხარ საუბრობ სული არის ინგლისურად არავინაგე ლაპარაკი. ხო, ესპანჩო ეს. ეგეთი აი ეტაფესთან პირველ ტურში რო ბურთს იღებს ბოლო წუთზე, აი მაგან უკვე რეკაშებით რო რიკოშეტიდან ბოლო წუთი ახლა ესე სიტუაცია რო ბოლო წუთია თვა პირველ წუთზე რო ყოფილიყო, კი არ იქნებოდა ესეთი ემოცია. ბადრე ბატონო, ეხა შენ გითხარი რა? ნუ ხუჩას გზა მეტნაკლებად იცის ჩვენმა მაყურებელმა, როგორ დაიწყო, თუმცა მაგასაც მეუბრუნდებ. ნაპოლის ამბავი როგორ გამოჩნდა? ახ კი იყო აი ტრანსფერამდე იყო რაღაცა ერთი ორი კვირით ერთი თვით ადრე დაიწყო ესე ვარაუდე, მაგრამ მე მგონი რომ ყაზანში რო იყო უფრო ადრე, უფრო ადრე. და ეს გვეთხარი აი ეს რო ლაპარაკობს ანჩელოტი რო ლაპარაკობს ჩემ დროსაც ვაკვირდებოდი თო და რაღაც. კი, კი. როცა ნაპოლში მუშაობდა, კი. ასე რომ ანუ წლების ამბავი ორი კვირით კი მინიმუმ 2 წელზე მეტი იყო რა მაგაზე ეს ისა ხო რომ ნაპოლი რო იყო დაინტერესებული მე ვიცი მამოკასგან და ვინც აი ზაკარდოსგან მე რე რო ზაკარდოს რო შეხვდი გავიცანი ლაპარაკობდით აი ყველაფერი აი ვარჯიშებიც ჰქონდათ გადაღებული რა აი თურქეთში ვარჯიში ვარჯიში აი ყველა კაზანის ვარჯიშები კაზანი რო თურქეთში რო ჩადიოდა ძალიან მოსამზადებელი პერი მოსამზადებელი პერი ყველაფერი ჰქონდათ თამაშებზე არა მაქვს საუბარი მარტო აი ვარჯიშებიც ჰქონდათ წარმოგედიანი არა დონის კლუბია ნაპოლი რო საინტერესო ფეხბურთას ვარჯიშზეც კი აგულ ეს არ არის რა ის რო ორ კვირაში გადასხდან ერთ კვირაში მოლაპარაკეს მოლაპარაკება არ მიდიოდა, მაგრამ როგორც ასეთი, რომ ხიჩას რო უყურებდნენ და ის კი, დაჟე სარიც რო ლაპარაკოს, დაჟე იმ დროინდას თვითონაც სარიმაც თქვა, რომ ვიცი და იყო ამ ფეგურდეზე საუბარი. ბევრი ხან ნაპოლი ბევრი ხანი აგვერდებოდა და აჯობა კიდევ სხვა. კი, იყო. პარატიჩის თემა იყო, ხო? მე ტოტენხემში რო წავიდა. კი, ის იმა ივენტუსის ისა კი ის რო დარჩენ იქ რო ცვლილება რო არ ყოფილიყო, შეიძლება ივენტუსში ყოფილიყავით რა და ნაპოლი ცოტა იმად გარე დარჩენილიყო რა. იმიტომ რომ მარა ეს ნაპოლი მოუგო რა მიგონი საჭირო ძრო საჭირო ადგილზე მოხდა ყველაფერი თან როგორი რაღაცა თან როგორც გავიგე მე ნაპოლზე რო იყო საუბარი თო ხმა არა რას ლაპარაკო მარადონას გუნჩი რა ბადრი აი იგივეს კითხავ რა რაც დათოს რა შენთვის იყო აი ესეთი დარწმუნებული იყავი რომ ჩავიდოდა და ესეთ ფურორს მოახდენ და ფურორზე ეხლა რა ორი თვეა გასული და მსოფლიო ლაპარაკობს რა როგორც ასეთი ხასიათიდან გამომდინარე ხიჩა რო რაღაც რო გააკეთებ და თავის გასაკეთებელს და იმას მე просто მაგაზე მეტის თქმა რა ვიცი მაგ თქვენ რო ილაპარაკოთ უფრო ის არის არ შემიძლია აი კობა არის ბაიერნის გულშემატკივარი დიდი გულშემატკივარი როგორც და მე ესე ვიცი ბაიერნის გულის ასე ვიცი და მახსოვს ეგ ისტორია ბაიერნში რო ჩასული იყო ბადრიმ გულით მთხოვა ეხლა გამხედრილი ჯობს თუ მარტო შენი ცოდი მაგ არ დაწერო გთხოვო არ დაწერო სურათის გამოგიზა კაცმა ლამის ხა რა ვიცი აწი შეიძლება აწი თქვა ვერდავეთ მე რე ხო და დაგეტოვებინათ მაგრამ უნდა და დატოვება ვიყავით ჩასულები ვიყავით მე და ხიჩა აქედან წაგვიყვანეს შევხვდით იმან ისე მთხოვა მაშინ ვისაც შეხვდი და სურათი შენ რო გამოგიგზავნე რომ ეს რო რაც არ უნდა მოხდეს არსად არ უნდა გამოქვეყნებულიყო არ უნდა გახვალო შე აი ბაზა დაგვათვალიერებინ ეს გასახდელში შეგვიყვანეს აკადემია ნუ სხვაგან არიან რა ძალიან ჩვენგან ძალიან შორს არიან ფეხბურთით ისეთი ეს პირველი რაც თვალში მომხდა გასახდელში აი ყუთი იდო და просто რარი მეთქი ეს გასახდელში ახლა აფხელა ყუთი და ვინც იმაზე ვიყვა და მოდი განახო და მივედი ახ просто გამიკვირდა ყუთი და აწი ბუცები ახალი ბუცები ნოიერის ყუთი დედო თავის
scantan, ra, cu amhela, dit, cu ce erti, o zdati buci, cu ele, aha, clebira. Atunci, avem cu anul ce ne bice, cracuia. Noi ieșim, anevet. Ce v-ați adus pe tine? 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 Ce v-ați adus pe Ketris nișus că rata unda gada e cuane swagan, ra rizgulis. Modira modzilier de suprobeti gabo. Modesa scola pe argataris, ara pe iar nașit sol. Ha. Egar midis rata. Es saubari ai zic gada dis, asa ta gada dis. Contract ia gaușireps. Da moa magi. Artun. Rot, modesa Giorgi, ușo i magaldon. Ai me picro pro Valencia și piurile adamiani cu jobia, vidrem baienși gada fudea noieris, am zis daște. Ara. Mă picru, mă am istro, tu, ce deva Bayern, situație, ce deva Manchester, ce deva City, ce deva ai suletia, agundi, ce deva Togunze, ce deva, uite, s-a scăpat, ce deva. Ai ubrat, te s-a ales, cagie, sudic, iar ales, roit, elebac, tain, ce sculi, era gura, ce deva, tain, interesul, iar Damian, uite, s-a scăpat, da, uite, s-a zbici, e clar, ca toți, da, uite, am hrănit, doi, s-a mai scăpat, da, interesul, da, interesul, da, interesul, da, tu, era gonie, da. Ce mi-i mișulia cu ala? Ce mi-i mișulia smagația? Cu ala ze, ala ze, da, interese, buli, buli, unde vii? Mă rog, interese, da, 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 Corpusul s-a dat să facă sovru, braim corpusul s-a scos și coi, este adgilico, s-a dat kedeli, arspanjara, arico, arada, e curt, am de burt, ai mașina, bau și eu, bine, am așa un denda, da, rohmauri, da, este roico, mezuble, vița, hodnero, albat, paracele, vița, mobilne, no, ce am o sule, bine, arada, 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 Exit geboda, roca Dinamo și eu, ai Adri Ruico, ai primastere Biroico, hoici David, ai se eco Dinamo, sconda, ca că te vor dilita Adri Conda, ai tehnica ze mușa ovada, ai si mazera. Individual, individual, ca tare, ca ce ușile. Da, dilis exit geboda, midioda, pirveli, autobusi, an. Marșut rogamo vidoda, ima scuteboda, cideboda, midioda bazaze, modioda, banauda, ceamda, da, midioda, scola și era asrev, da, dili, ai prosos, am trei perioade, ai se mai hame, ico, da, și arguațile vine, da, pangeri, da, ucureb, de la eclabau și ara mami, ar ca mohi, ce am uidot, că am de padies, da, de mere, i se va modioda, izgada dioda, zas, imidan, gada sa slelidan, da, salam, atitut, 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 salam, izgamo vidoda, da, met, pangeri, da, ucureb, de la. Pehburti ai undo dar a pehburti sta mașina. Saulum da kide, zang argat saulum da. Cau e tile bine. Ești mizan da sa coloba, mizan nicunda. Mag, ai mo scoli da romodio da pirorici. Cau e tile bine, zang mam zadeb da da mere mere uge chadio da izoși da. Su burti su su. Ai că e mare va kide vați. Ești mizan. Ești mizan. Ești mizan. Ești Colam uitit, tau i-a nehamt la tese, s-a dat tamei tot mai dan mu umata, da, s-a avut alostan i-a tot mai și raga, da, ni se tica dam scoate tamei. Mi-a uitat și da, din amutan i-a cuat i-cacit. Mecare gaug, da, mecare gaug, da, cutalea de gaug. Șeful la ze, șemui, da, pici, nolit, noli, da, nu, istam, samit, noli, mă uitit, o reguli, se tica i-a dat, ravi. Nu ar fi șebeli, cu Maxos, merg tamaș, era cu ceas, nebismierit tamaș și Maxos,
nebi quella momente se gavsev tugin ramodem ert or qiraze meti uardishebeli iqo nasitsqari iqo sitsqebi konda ra da qavdat shechulaze ra is ari khutsishvili ert irakli massajisti ekimi ekimi massajisti ra oda sheiqvane des guaratsxeli khvatsis mis ra oda Se SMS-i lauzana tavarfes tavarfes mai kho geobnebodit ra rasatsvalet cheiqvat ori goli gaida esa dartma ki gamoqva shene memgoni kho esa daqenebuli imashe ra kvia mizanshi sizuste mizanshi kho ravitsi shens ro imashvebode qumbarisebuli iskonda gasos rogori dartma ais mozdraobats ekhla magis kartuli shesatqisi mi ar vitsi patsebi ar uari kho padrit zan magrat aketi o va esa shentsatsia უფრო ჩემზე უფრო მაგარი გამოდგა. არა, არა. ეს ბიჭო ყველა მიცეს. მაჯობა, მაჯობა. ყველა მიცეს რა? ის ისეა. ეს პაცები უნდა დაურტყას, ყველა მიცეს, ხო? მაგრამ აინც აგდებს რა, იქ იმს რობენის არ იყოს რა, ყველა მოიწოდა აქინებს შუაში შემოვიდოდა და ხო, აჭრიდა ისეა. მაგას ვერასწავლი, ვერავს ეს ნიჭია მოკო. ერთხელ მახსოვს ერთი თამაში იყო, არ მინდა რომ იმას ვქნა რა, ეხლა ძალიან დეტალურად და არ წამოიღო პაციბიაზე და პირდაპირ დაუტყა იმაში რუსეთში და მე ვუთხარი ბიჭო სულ რომ მოქონდა პაციბია ორკასტე ხავდა და ცარი კარში უნდა შეაგდო დაურღა და აუღო მეკარემ და მე რო დავჯექით ვეუბნები ეს რაზე მე თამაში გააგზელდა და ზუსტად მასეთი წამოიღო და ეს მოტეხა და შეაგდო და არ წამოიგებოდაო მეორე ჯერ რომ აქიო და თავიდან არ დაუკეთა. როგორი იყო ის ის მომენტი ვიცი მეორე თამაში იყო და ოსიმენი ეხსნება მაგრად რა მარცხენა ფეხით რო გაიტანა მეორე გოლი რა მცველი მოდის პატგაძე უწება და ფეხებში აუძრება ისე გადის გოლი და ოსიმენი დგას და просто მაგდროს რა რამხელა ის უნდა იყო რომ გადაცემას არ გააკეთებ და შენ თავზე იღებ და გაგაკ რა ბადრი ცეკვა მოიტანა და ოსიმენთან ზბაკაცობს ყველაზე უფრო გუნჩი თუ ყველასთან ზბაკაცობს ხო არა ესე აი თვითონ გუნჩი არ არის რა როგორც ოსიმენთან ზბაკაცობს ისე ზბაკაცობს ყველასთან აი ლორენცოსთან დიმარიოსთან ანგისასთან ვინმე არ გამოვჩეს ყველასთან არ არის რა მან დაჭუფე ხო არა ოსიმენთან კი მაგრამ ოსიმენთან ისედაც და ასედაც უწევს ერთად და უფრო მეტი კომუნიკაცია და მეტი სამარა ყველასთან მოედიდან გამომდინარე რა კი ყველასთან მეგობრობს რა იმასთანაც ელმასთანაც კი ზელენსკი რო კი აი მან და პირველი რა რა მომწონს ან ნაპოლის ეს ყველაფერი მე მგონი კი არა ეგრე სპალეძე არის ბევრი დამოკიდებული ხო გუნდი მეგობრობა და რა ვიცი ისე ყავს გუნდი მე ეგეთი მეგობრული გუნდი რა ვიცი რამოდენიმე გუნდი როგორც ფეხბურთელი როგორც მწვრთელი მაქ რა გამოცვლილი მაგრამ იმ დონეზე არა მაგრამ მაინც ხო ის გუნდია კლუბია და რა ვიცი არ მინახეა რა ძალიან აი ეგეთი მეგობრული გუნდი ხო აი ესეთი ფეხბურთელები ხო ალბათ დაგვეთანხმები რომ ესეთი ფეხბურთელები ყავს რომლებიც აი არმია მშიერი ფეხბურთელები რომელსაც დასამტკიცებელი აქვს ჯერ ყველაფერი და ვითომ ახლა ხო ლაპარაკობდნენ რომ ნაპოლი დასოს და კულიბალი წავიდა მერტენსი წავიდა ისაო და ვითომ ამბიჭებზე ისე უყურებდნენ რომ აი ესენი ახლა ან 4-ში გავლენ ან არა და ახლა რომელია სიმართლე რო გითხრათ მაგას ახლა ვინ არა ვერავინ ვერ ითხვის რომ ვინმე ეროდა რომ აი ისეთი ფეხბურთელები ინსინიე წავიდა გულიბალი წავიდა ის თურქეთში რომ გადავიდა რაგვა მერტენსი ესენი რომ წავიდა ესეთი ნუ ლიდერი ფეხბურთელები ვერავინ ვერ ითხვის იმას რომ აი ეხლა რა დასუსტა ხო? ხო, არა, ყველა გუნდი დასუსტა, მაგრამ თუ გინდა იმ მწელი რო არის კიმჟენი, ხო, ის თუ გინდა ზელენსკი, ანგისა, კვარა ესენი, ხო, ახალი ფეხბურთელები ვინც ის არავინ არ იყო და მაგას ლობოტკა არის აიაქსიდან გამოშვებული და ეხლა რა გაგაუკავდება და წარმოიდგინე ეხლა ის სელტა ვიგო და გამოიგონეს ორი მატჩი ჩამს. დავით, შენ გვითხარი, აბა პატარა გიორგის ამბები. პატარა გიორგის ამბები როგორ ახლა თავიდან დავიწყებ? აქ შენ გზას გაყვა ხო, ასე ვთქვათ. გაგრაში მუშაობდი თუნდაც იმ პერიოდში და თემური ჩხაიძე არის
კაი ადამიანი, კაი მწვრთნელი, პროფესიონალი ადამიანი ამ სამყაროში და გააკეთა გაგრის პატარა გუნდი. Ну, მე გამომამბობ 10 წლის რო არის გიორგი რა. 10 წლის ბავშვები, 11 წლის ბავშვები. დიმის მასივში რო პატარა დიმის მასივში გიორგი და არა პროფესიონალი თემაა ეს ბავშვების თემა, ხო, ეზოში პატარა სტადიონი რო არის ეგეთი და აი ჩავერთეთ ამ საქმეში და გიო მივიყვანეთ. თეორიული წარა ცოტა რთული იყო ახლა ჩვენი საქმე გვაქვს ახლა სადაც მუშაობთ უნდა იყოს გული და სული იყოს და ეგრე არ არის ახლა რთული იყო ჩვენთვისაც ახლა დიღონში ატარო ბავშვი რა ასე მომიყვანე გეხვეწები მომიყარე გეხვეწები ბატონი თემი მითხა და პიდავი კაში დადგა აა არ ყოფილი რა ეს თავდასხმა რაცა ვა ეგ რო გასაკვირი ამბავია დავიცი არ დამავისწება ვა დათოშვილი ამასაცა თავი ხო არა არა მაინც ესეთი ეს აი ხომ ვიცი აი ისეთ დაღლი ვიდეოდი ხოლმე ხანდახან სახში აი კარებთან ბავშვი ხო ეს ბურთი უკავია პატარა ბურთი უკავია ხეში და კარებთ გავახერდი და мама უნდა დაგეტყობა და კარები არ დამანახო მოკვდა კარები არ დამანახო და აი თვითონ უნდოდა რა არ დამავისწება ვაკესი არის ბავშვების თამაში არა პირველი თამაშიი თამაშა ბურთი დაჭერა უნდოდა და ცხვიში მოხდა ბურთი აი ადამიანისება მაგის ცნებები კარი არ გამოვიდა დარჩა კარებში დარჩა მე უნდა ვიდგეობა რა ვდებ ეს ნენენა და ახლა ეს იყო ძროებითი გუნდი იყო და დინამოს ხელმძღვანელობა შემეხვია და ქვაჩახე დაიშალა მე რეკა კი ხა ბავშვები ზოგი ცეკვაზე წავიდა ზოგი და დინამოს ხელმძღვანელობა შემეხვია და ეს ქვაჩახია არის ზურიკო ქვაჩახია ეს ბორებზე ვიყავი ადამიანისტობა ულექსში და მთხოვა რომ ჩემთან იყო საუბარი საბუთალოში მიყვანა ან დინამოში და იცეს ქვაჩახია მას და ზურამ ეს და უნდა დაიჭიროს მენდელობ საქმეშიო და კოლეგები ვართ წარმატებას უსწრებს ხა ამერიკაში არის და ეს არა ბოლოს მოხდა ესე რომ ბულისკირია, მაგრამ ნიჭიერი ბიჭი არის. დინამოს და მაშინ გულის უწევდა თამაში რა. და გიოს არ უწევდა თამაში და მარტვში და ახლა ჩემპიონი ჩემი მეგობარია ის. დღეს დღეობით ტორპედოს ნელი არის, წარმატებას უსურებ. ფინალში გავიდა, გუშინ აი თამაში მოიგეს დინამოსთან და ხოვა რომ დამედე გვერდში. წავედ მარტვში და გიოსას უთხარი რა, წამოდი მეთქი რა. მე მოხედავ მეთქი. ა შემწუხნელაც მიგეთვლა მეკარეებს. და წაიყვანე ეგ ბა. თული არის ოჯახის გადასე გადადი გადმო ძალიან თული არის და დედა ეკითხება გიო რა გასწავლოთა რა სკოლაშიც და გიო სწავლას მიხედავ და გიო მოსკა მე მამას ვენდობიო და ფეხბურთის გარეშე ხოლმე არ შემეძლიაო და მამასა უნდა წავიდეო და მთელი ოჯახი გადავედით დასავლეთში. შემდეგ მოხდა ეს, რომ თვითონ ისე გამითადა იმ პერიოდში გამითადა ღვთის ყოველ ბავშვი, რომ თვითონ დინამო მოვიდა კონტრასტ დაგიდოთ, ოღონდ დაგვიბრუნე უკან რა. მეთქი არა პრობლემა, მე არ მაქვს ახლა ისეთი სიტუაცია, ტორპედოს ნელი ვიყავი და ვერ ჩამოვიდოდი თბილისში, მაგრამ თუ აცხოვრე პირ შოუქნით ბავშვი, რომ მე არ შემეშინდეს ქუჩაში არ იყოს. მოხდა ის, რომ აქენ გაგზედა მე დინამოს თან ცხოვრება რა, დინამოში ცხოვრობდა რა, დინამოში გაიზარდა. და დიდი მადლობა მინდა, გამოვიყვანე ეს სიტუაცია. ქვაჩახიასაც და არა მარტო ქვაჩახიასაც იქ ცნელები ვინც არიან რა. იქ როგორ არის, იცი, ასაკობრივებში მეთი ცნელი კი არ არის, შენი ცნელი. აი, ყველა შენი. ხო, ყველა გუნდი ყველა შენი. ყველას მინდა რომ მადლობა. მე როგორც მახსოვს ლევან აბაშიძე და ლევან აბაშიძე, ხო? ლევან აბაშიძე აი ქვაჩის ვიტყვი ახლა როგორ მომარეს ქვაჩის შემდეგ ლევან აბაშა ძალიან დიდი როლი ითამაშა და ძალიან ბევრი სამუშაო გააკეთა აი ადამიანს როარ ეზარება შრომა რაღაცა პატარა მადლობის წილი ამერსაც ეკუთვნის მაშინ რა ქვაჩახი ამერში იყო აბაშიძე ამერში იყო და ნაჭღები ამერში აი ფათაშორის იქ ცხოვრობ ჩვენ ახლა. იქ მაგ სახლი სადაც სტადიონი არის, ამ სტადიონი და მე მახსოვს უბრალოდ გაგრაში, არა ვიჯორჯიაში. და მე გაგრაში უცნაურად მუშაობდი, ჩვენ ქონდა მაგ სტადიონი აღებული. კაგი სტადიონი იყო მე და ანგლიეს და ხო მე ეს და ჩვენ ქონდა ნაკრები და აი საქართველოს ახალგაზრდა ნაკრებს ახლა თამაშები და იმ სტადიონს თამაშები. კი, აკეთებს. ესპანეთი. დავით, ვალენსიას აიდან მოვიდა.
Da, vicii rog, Valencia zgarda, e da, e horagat. Ai, mă, mașin, gătuite, ha, gori situația, mă, mașin, tot vedeți, nu e legat, da, brutal. Ești marto, am Moscova, ești Dinamo, sunt am așa, ești mereu. Salian, salian, bevri, hahire, da, am gheta. Mă, olea pe asta, ai dresa, dresa, ai sa, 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 ai Situație, locomotivul i-a tămășit, am dus tăuș tămășit de mână, dar magazinul s-a cheminat, i-a dat rase, i-a dat scotcoa. Ai bolos situația și unde s-a sus tăuș, locomotivul i-a tămășit, dar ai Euroliga 0 i-a tămășit, Moscovii din Omos, ai Zalian Beuri, Zalian Bișeva Vida, da, me Leon se turge schide, Madloba mi-a dat, că da, mi-a dat gueci, da, mi-a chiar mai interesat să arate, da, mi-a dat la ghebit, mi-a chemat, da, pe gute, la albi, de să arate informația. Și ძალიან ბევრი ხალხი რეკავდა. Ჩვენ ვაკეთებდით აი ფილტრის უძახია რა, ფილტრავდით ამ ყველაფერს, რომ ფეგუთერო და გამივიდაოთ. Იყო ეს მართლა ძალიან სერიოზული თემა ერთ-ერთი ევროპის გუნდის, ოღონდ ვალენსიაზე არა და ესპანეთზე არა. Და ჩვენ ვიფიქრეთ ესეც რა. Გვეთხარე ბარე მრავალი. Რა მაგასაც უფრო მაგასაც მე რაღაც მოყვება, რატო გადაწყვეტ. Რატო უნდა წახვიდეს საშუალო დონის ჩემპიონატში? Tot ce ghizlia, iho, espanezii campionați. Nu riscia e scola pe ea. Mă gadau, ce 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 mă de Belgia și afi de Holandia și ai Zalian s-a saule buna, că tot da interesez Valencia. Ce mă gadau, ce mă gadau, ce mă gadau, gadau, ce mă gadau, ce mă gadau, ce mă Holandia este nacrebis mecare, vinsnele, ai amatant, eu mă umatez. Ești mohta, ești o, ai conchia zapale, ești. Anot, când ești canet, și apasă. Rata unde ai Belgia și rata unde ți-a sule, că la Belgia și rom mohte, unde gaizar tu zda, unde mohte zvalesc. Mai ești, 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 Sutcoze dinamos academia are stare, sușii meti, urcrameti, ai șemne să admini. Sara sunt ați ahuite, ho? Da, patoni badri, ho? Ce nu vă bari? Gustavi Steli. Da, s-a interesat și sigur, patoni badri, sconda, auda, ușumeti gamosili negare, e auda mași. Magdam, Adam a văzut bandalia și ce și-a obținut etmanes, dinamos zborem zei cu Gheorghita, gada vi conet, Gustav și, odisă, patoni badri, tuaro, ai me am asupra pe urmă galete. Es mai tot tău și ziar fi crosat. Mă voi tău vaze fi crosat. Ai ce asta ne da duce da beuri tamașe vida vițodi. Bauși ram de erte od hotice le erta de erta da tamașe vida și să dai mai roța ai să n-am gădat să mă dau vițodi din mașină ai mecares rasucure mecares ra ai rami chiaria pirvedic și da cu arit zilieri raza xaze magra tamașos gamos laze cu el anaeri monatse mi-a Titom, ai cari uchte, bara. Ai, ai, prosto, magazul, megareș, nu, razia sau bar, burca, nu da, i cerde, nu da, kit hulov, des pe hitat, nu da, tamaș, nu da, sma. Pirveli, mai în zilo, cari uchte, bara, tot da. Da, da, ce regulă, te hala, rău, cure, poți da, ești în lista, o să dau ulicul, sunt care sunt matla, argaus, i se tid ga sa ia. Ai prosto, rău, ai, hopo, ai, titom, ai, rău, dat geba, hop, megare, rogor, hoar, unda, e gros, mi-a sa, ai, rogor, patara, rău, ceaș de batoare, hele, mi-a sa na, ha. Ta hasia zi din ușurova. Ai mendoda, da, mecheta. Ale alisatia. Ojea, ha, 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 Mă gândesc, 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 mă gândesc,
Dauge, că te atiți dar o tamas rodaic, să vă cuara de isa, ik mi-te vira uha. A, și eu diva? Asta e ce mai neci mega. Da, asta mașina. Da, magaz mu cobi, am să mă duc. Computerul ăla, să se garo ce teli. Să vă zic, tavis 4-i ak ik es mai neci. Modi ertu dagel. Mai ce mami ertu ceva, ma. Și e gheve situația e că tavis 4-i ak moțobili ak as monitorebi asta. Po șeu diva, io rame khoar ginda, ragaça qava khoar davlis. Așa, ertu ertu tavashebi, a tot ertu tamashebi. Ertu tamashebi. Ești mi-gobul, Miharia, rato Miharia. Cunoașurile mele, magari să acmega, etes, ce nu cunoști, rada, am să acmega, Da, Picrops, ai, Picrops, în pecurze, da, ai, sucma copilului, modis, ai, gulșemat, ai, cahare, buli, romidis, da, imhela, ragațari, ro, ai, ai, prosto, weber, gadu, ce trebuie, ai, ha, magai, ca dubla, rola, paracoven, Messi, da, Ronaldo, da, i sa, ha, mes, mi-s holme, cu arat, heli, ana, noieri, chiar, mama, da, Ademine Biarian, Ademine Piavuzel, Tamoșos, Agunci, Tesmet Piavuzel, Alicio Denda, Dres Piavuzel, Pulva Daic. E, Fotorul, Cați și lui Arico Garet, da? Ai prost, ai veravin, vernah, prost, ai rahasnerat, gavamahul, ai roța pe murte, ai dat Napoli, roța tamașul, arah, nici nu vi se tați campionat din Liga. Ai nu. Ești neba, moțcane, loba, ești neba. Da, m-am urmărit suet cu rol, când se mai țareba, Atalanta asta, macest țin. Da, ruari tamașet, că schuicea, calachet, nu ți-a dat un insect. Ara, prost, pe cușina asta e saro, da, i țara, da, i țara, am de numai damire, că da, au arucu, revați, da, e prost, televizor s-ar ce au tau. Ne meți get cu etro. Da, ați spune bulivar, nahevar ma, niapol ma, da, nahevar ma, Valencia, Marițo, da, sa cartuelos, troșa. Ai, armot genar, armot, dar sunt nebunivarda. E ca stadion se roga moc teba, tribuna se hog, inda Valencia și Neapol și Cuene Hudjuria în Droșa, ho, halki, ovați e bit teba, Droșa, spartora. Ai, e sa kmega agetesc, cu ena și da. E mitom, zustat magazin, ai coma gebi, ora ho, coila roceamă, este ramhela, aribab și stuiz, da, ghios. Neapol și Gerber, slobem, badre. Neapoli chiar works nu. Că boa e drăguț, boa, boa. Ce trebuie am obținut? Zani se ara, rogor arts nu ben, arts nu ben da, ce da. Mara, u prometi sahshi vi gavit, ar gamod, no ai prosto. Ver gamod dikha, ra prosto rog. Sahtan ar modi, an es. Khobar ai vi da ragatsare me. Ke mara dis datsul imashi vi gavit, ro ik arushvebden, ra no Sua vinci cu chovro. Marto e șemovit, e zgareț are șemovit. A, isini, isini, sua arminda, magaze sau bariți arminda. David, Badri, a cât cu amox? Rar ce v-ați lăsat?
biceps. Ai tamașe morcea, ehla, ra, ragața, tamașe moiges, ages, rase umne, ho, tamașe smer, ho, la variant ce gire caut, ho, da, gaut comunicație. Rase umne, vitro, tamașe niște sazle, tro, ai ca unde gada, ftari, ca unde gada, ca unde da, gret ca tu. Hai, aha, mă, pirat, mă, o situație mai critică, eu sunt, ce nu, ai megobre, ai zmagat să fiu atât, ai asekeni, dar atuar keni, egeti sau bari argo. Ai huar job, da, tu șestul m-a dat vina, ce mi tvari, tra, huar job, da, ase gagu e tebina, gagu e tebina. Ai situație penali roaiki, da, jari, nu, penali da, idu, polot, mas, tau șestul m-a dat vina, ho, ai poziții urat o gori de chi, ai se huar job, da, ai numele pe hit gagu e din ambii giromeni. Protacte, ana, mai mult. Magda, ce n-a ne-a tu ceva, ce, argui treba, nu, podișam situația, argui treba, argui treba, e tvani tan, Egeti, agățebis, la bara, gida sau bara, ce mi-a dat gera, da, ce mi-a dat esmis. Ai Twitter, ați mizam de video, ai Google Job, da, Google. Da, ce mi-a dat gera. Google, ha, ha, si sigur, ci ai, da, vodi și tau veci au, da, analiz, ga, uke, tebe, reci, ocetor, ne zamac sau bara, da, analitic, o să vii ca spus, analitic, ai telefon și modi, ca zi, ai Google. Da, gura, ai, magram, ai, ce mi-a dat, scoanera, gera, da. Pavșobi da negrevi, am camat odit, pavșobi da negrevi, ase jubia, ase jubia, ai saubar. Pavșobi aș ce ai gat, ase ati, orover, ai gat, ai gat, da, magazin conda saubar, am mai hoți mecare s poziția, ese fie, a hat hauda s poza coala, că ei se ogos gai tanza, mecare, muda, a controlul se scoda pe situația. Hele gunde, da. A ver șobo, da, ai magazin conda, camati conda, ei hat gresu, că am stile, bă, scoda pe gresu, că șobuzia, Fie ha, bizda, am hrăgat, am fost pe ultra, sunt cu jos, iar. Nu, care se retrăgă, am fost cel cu se dă, la parache. Am fost pe la parache, de bat, ro, da, am fost el, da, cum ați salubit, i se gunci ales, ro, ca scale și de cam fost leba să zic asta. Pirul lui Tamașism, da, e heta pe stan, rogor cu roda în caia, în autoritate, iar un cehla, i se tiu cu ira, pirul lui Tamașism, te vede la ce. E emoția și e emoția și ca. Sus la egalis, gios, plus la ce. Dacă nu vrei, te asi tamași condes, ora si tamași condes, la liga si tamași, pivel tamași, da, da, metki es, kiua. Ha, sa, ha, sa, sa, eto, da, eto. Ha, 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 Mitu are stresul, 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 are Șansele are, ai bublat, ai ambiceima, ca auzis. Ce mi-a zis, ca auzis Europa. Ce tu mi-ai catolic, ce uzi de pe jos? Andenic Elia, arăuis arăuis. Radonis, mă tamașeț arunde, radonez arunde, tamașe unde, ho, hasiat, tu a pirul în gore, be hasiat. Ert strix, ca auzis, se ne prai. Cu aram ro, sta în urtau, ne pe hepsia, iax, tamra, e pirul tamaș. E cu pirul lui Gesta. Ai mai înțeles, ai sume și nu, dar ca ai cuane, n-ar ragața, da, im traumi, ai... Ma, ma, gram, sa, sa... Ma, da, iman goli gauta, na, da, mere gam... Ai ac să gamar să-mi da, gindam, agar am băs ogi cuabe, e la su, ahal, să erte cu iris am băs, ai ac să Liverpool este tamas să vii la ligis bolo tamas, să erte cu iris. Da, ceau prinde, Hollandei așa, da, este mohtaro, Rotterdam și ceau prinde, da. Dar Rotterdam, nere, Amsterdam, și vă spun, sunt ca, da, s-a zgoar ze armi și vede. Mi-e uha, te mi s-a rupt, la perim conda, cu la sabuti, da, vi gata, ai să te hoți za an, mocher, chite, mesa zgoare de biruari, da, aba is manahe, aba is manahe, aba is da, moclet, isknar, acuia. Cam un kitha, hod, aba de vidam, cu la perim, cam un kitha, da, da, vrugor, da, da, eso, acuia. Bolosro verna ha vera peli, ra sa atkveli, shari sa idan moedo. Mogedaos, ho? Kartveli kharo, ho, da metke ho, ho, hedo, pasporti khali si gecheras. Ai, ai ax Liverpool is tarase ragindao. Napoli, mara, chamus. Ho, ragindao, da, ara, da. Mets agar dava qovne da, metke Napoli, magara am gutchi metke da, qara ak ariqo metke, kha ori kviris.
Quara, quara da aigo, estam pe chart, ca da sa de. Ce beus. Pirikitru e knai, quara za gantare gul. Ara, ara, bagi darts mundaro, e sa, ara, bagi tamai sa. Da, da, ma vrea urte, si sa, ca, sa, ti numeri, hor. Ajax e zganar me gune, amina, ia ajax. Mege, da, prosto, ra gruba daic, sta ma, pe burti e tamaș, a tro, imitom daic, ajax, mag tamaș, aruhteba. Este titan. Ajaxi, harhor, ai roca, ai ajaxi. Mepki da iz džebija. Ankaz ga ugdebe, niz adrego, ca sa gdebi. Raguaria, rogordama, isla, magizvari. Hrčas ro da abidža, peste hab da iz, šeptrhojut kiar da abidža, imena ma gaxov zima zima. Sakši moida, erti pehi, mohlam de šebintuli, meore, nahe rogori sa, ai kahazuli, pehe, šipevit. Ajaxi, egeti pehurti, aruhte. Ho, croi pe zgonț, ar. Ho, nu, rați ta va da. Vindeți urtres da. Mere, goli ro gaitana, goli gaitana mere utkhra, ro dauzaha ro șemțoale ora, nu. Ise iseti. Padre, șer arcerab să zgo huchas. Me ai usmendi ehla datos da. Mă ufros fada era, eșco, mă care da, să tuton mă care cu arici se xla, gioze ufro, xla, ki thamasus mama, camostile am de nițele, mă că cu ala persoagur de ba, să dundam dgari cu rogorun da bara, unda asta vlos, unda utras ma, ai ce n-am imarte băși rogor arici, mă ufro mircem niaro, tuton ro ga analizu, tuton ro ga analiz, mă ai sum șoblepsi, ai roța Şuili pehburteli ca sumagaz veubne vira. E cu bebi am băut. Au ies rătul găc. Ete am moment ce ies. Şeni şestor. Ai cei care naunişte xuar job da. Sorry, sorry, mîndgomari. Ra. Vicio băut şi atitli să tormetitli să. Rătul umacule. Vim şestor. Cai dai năxe da. Imaze gâma umacule. Da im şestor mas. Cam oasor esma. Iis ca iis roa câtez. Im mas mas este ce uzi am magbam să magiz găc câtez. Ma co. Tu ertel găc câtez. Ho, ese ga, me ara var, mase ro, ai, zogadat, davždevi mi to ro, ehla, iset gunci ari mand, ehla, kokoela naira, kakeva mi je, rogoša. Ka iko, magari iko, sorad ga, kete, a ik, ese še izlebo da, ese še mezlo da, raga imaši, unta, me, zaambev, zaro, titonac, magaze pikrovs, ehla, arčir deba, rogor zgios, hvičasas arčir deba, imez ro, aiz, Da, gino da este, tuton profesionalul geba cu el la fel. Magazin, tuton ați spus, ehla, ide mero da uțco, ima za zezna, zandai tu ște, ba da, zandai ghe. A, ce în sargo, ca o el greșit, ubelot, situația în gamul din are, tamași smere, tu rame, da, mine, tu. Jo, me mirceuni, e bau și mă uidesc, tamași smere, da, isu e da, tuton ga analizos, ehla, mero, tamași, da, sa, ura, sa, ura, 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 Mero mi-e diodi. Garce va schoari, tu i ton gălă. Ho, avara, aici. Ne pirata. Sași, mă gălătă. Ne. Tau stă ucură. Ne. Pirata, mero mi-e diodi. Tu gândi da pehburtele nebismier. Era mecem tam zăgă, iar uza barto. Nebismier. Tamași zmeră, ro mi dihar. Ho, trebi, ho, isu e nebda, ho, picrop. Mă coi la momenti maxim de isu are, tu i ton azi, aici. Kide me roima să bărtă. Ești că la urze tola. Ho, ara, ara, tu i ton imitom. Tu to nac, mi s čem nijaro, tu to... Kaba, Rojsma, roga utana, penalti, Georgis. Au, ja gu itkari, šenge co dineva, da to. Mijadzaha, da. Am, Georgi, mragaca mijadzaha, da Rojsi cekla, kojela mi cis arari, se ti cudi tipi da i sada. Rojsma, mragaca, da da udzaha, da ra, huarut kujara. Ara, ara, pijan, Magi, situacija da ga vam ne hteva uce, bindo se, kao vira se ragaca su zahis. Jez gam car da ro augo, ram deni me burti da ma isto ga gitane, da ragaca i jaz ura dutkla. Ha, ara, ik mosula, ik iseti, sari. Padre, da onda kitko, ehla, am hvičas ro urt amet, maržuri da, marcri da, cihleb, simas. Şi mă ugle, rogor ima şi Biciu ulia, biciu ulia, ra. Ara, hu ime, ra, ra, ra. Ce, ce, mero mirt gavde dikidan ari, biciu ulia, şuntan sota is ari, ara. Rogori raga arau is aru kari, aki ehle, sori sari. Rasi zan. Deda mainz, deda. Deda mainz, deda. Hovici, da, ne sfana e vreo, sa. Şuen sota, tam pe buti sam galo şiro vart, suna lebi vikavit. Ha, biciu ulia. Biciu ulia, şuen, isseni sota sfana e vreo lupi.
Padri, umtros spicize, a vedeți cargat modiso, rogurt, ca uigeta. Oh, ehla, Arian, imaze Batumi turnirze. Ik honda eseti zara Napolishi, vinc gundi tsarmumadginelia, vinc chven gviqurebs ojalda, tviton gvekhmaet gadagami chventan vitsego. Ro gaigo ro pegvurtelia isa da mo gveuna tsavide tsaviqvanot vavarjishot ragatsa da erti tamashi erti dge iqo movida da khvala akso visadats tskhovrobdit im rayonis imas gundi qavs ra amtsro erti tsli didebi ra da etamashebiano genoas gundi ario chamosuli da tsaviqvanot da kai me utkhari tsavi utkhari tornige tsavedit Вот гаптхილებული ყავდა რო არ უნდა ეთქვა ყარაცხელი არიო ქუჩას მარო იყო და ვედამალო სიმართლე გითხო ვედამალო დამალეთ რა დამალეთ ხო გუშა ხალხი იყო 1300 კაცამდე იყო ეხლა რო უყურებ ვითომ ეს ხო ვითომ ისა და დააყენეს მარცხენა მცველად რა ესეც მიდგას გვერდით რა ეს ბიჭი ვინც მასაკრა და მარცხენა მცველად დააყენეს თამაშობენ და მოუგეს ჟენოას დიდი ანგარიშით მოუგეს და პირველი 3-4 წუთი ხო იცი როგორც მომავლიდებული ეს ისე და მე ნენელაში და შეეჩვია. შეეჩვია, შეუბერა რა და მოვიდა ჩვენ გვერდ არ მინდაო რა ეხლა ჩემი ადგილზე მინდა იმან უთხრა რომ ინგლისურად რომ დაგაყენებენ ნუგეშინია და მეორე ტაიმზე ათამაშებს თავის ადგილს შემდევან მარცხენა მხრიდან ისის და Se marsina magrat utef, qaratsgeleve, va. Khoitsi ratqva ert. Avo, karoche, is unda shevitsvalo, marji unda gadavido, rato me utkhari, bicho, i gadadi, ikats itamashi, ikats khan aqeneb ima rato ginda. Ara nakrepshio mere khvichasta. Chetnas va gavete konkret. Da, ise me maxsos. Patara, tkva ikats gadado. Nakrepshi, 17 lamde asakshi maxsos. Arjuna mtsvela tak natamashebi erti Dinamoshi, kho, su aimastan Davitashvilta, kho, Marjun tamashovda mtsvelat. Nakrepshi is ro iqo Aspindelashi. Aspindelashi Marjuna mtsvelat Finetchi tu Daniashi sadiqnen tsasulebi Marjuna mtsvelat ditamasha, ra ta Dinamoshi tavida Marjuna mtsvelat. Mana me fikro mains shtevebi kha tkuen ara. Ara, tavdasmashi atamashebda Anzori, su tavdasmashi atamashebda, ra. Man tau tamashobda ra ერთი წლის დედებთან და მე რა დინამოში გადმოწეს სუ მაღაზია მქონდა ჩვენ საუბარი მამა სუ ვეუბნებოდი იყავი თამაში იქაც ისწავლე იქაც ისწავლე უფრო უნივერსალური იქაც მარჯვენადანაც ითამაშე დაცვაშიც ძინაც შემდევადა წავდა იმიტომ აუკა რო ჩამოდის ზონებს აუსებს ჩვეულებრივ თამაშობ ხო მაგრამ იქ ახლა შენ არ შეავსებ და დაძები ხო არა თავიდან ხო იყო ეს დაძები არა ჯერ ორი თამაშის მაგა იყო რო დაცვას ისკენეოდა ახლა ბოლო თამაშებში ესე ხო და ბავშვზე გეუბნებოდ პატარაზე რა რო შემეკითხე რა ხო ითამაშა და იქ შეეკითხა შენ ვიღაცა ერთმეზე მაგრამ არაო მე არაო არო ისო ვინ არის არ ვიცნობ და წამოვედით რა ახლა არ გვინდოდა და წარმოდგენა არა დღეს ხო ის იმას დაურეკეს ის ბავშვი მოიყვანე მოვიდეს ივარჯიშოს და უარი თქო არ წავიდა რა ესენი დამტოვებანა ჩვენზე აკო და აქ მომიწევს სკოლაში სიარული და არაო არ უნდა იქ და ეგ რა გუნდია ესე შენ ასამ ასამო ბახაში არ გაუგია პარა რო იყავი ა არა გაჩე იქ ბერე დაიწერ ხვაზე ხარ არა კონკრეტულად ნაპოლის აკადემია ეგ არა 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 ნაპოლის არის მეზობელი რაიონის ის ხომა მეთის გუნდი ხო ესეთ პოჩი იყო რა და არა ნუ იქ არა ყავს ესეთ მაინც და მაინც ძლიერი აკადემია სიმართლე რო გითხრა არ არის იმ და მაგალითად როგორც მილანს როგორც რომაში არის ის რომში რო არის ისე ატალანტა 3 მილიონი 3 მილიონი ცხოვრობს ნაპოლში და რამდენი ფეხბურთელი ყავთ აი გაზდილი და დიდი ფეხბურთი ვინც ითამაშა ინსინიე და ერთ 3-4 ფეხბურთელი რა არ მახსოვს დიმარი კანავარო ხო კანავარო ნაპოლის გაზდილი კი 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 აი მე 3-4 ფეხბურთელი რა ბადრი რო იყავ ქალაქში გაიარეთ ერთხელ? კი, როგორ არა, ერთხელ გავია, ერთხელ, აი როგორ არის, იცი 8 საათზე მედის დილის 8 საათზე, დილით 11-ზე აქვთ ვარჯიშობა. დილას ვარჯიშობენ. იქ სადილს აკეთებს, იქ ჭამს, მოდის, ისვენებს და აი საღამოს სად უნდა გახვიდე? მამალას ეთამაშება კომპიუტერს, სად უნდა გააკეთო? და ერთ-ერთი დღე იყო დასვენება ქონდა და პომპეიში წავედით რა, ეხა იქ რო იყო და პომპეი არ ნახო,
ვაზე ხარ და თელი ოჯახი და ის იყო ერთი დღე რომელიც ოჯახთან ერთად გავატარეთ მე ვიყავი თორნიკე იყო ხიჩა იყო და მეუღლე რა და ის ბიჭი დაყვავდა რა ვინც ახლა წაიგუყანა რა ესენი ვიყავით რა და გვიხა დედამისთან ერთად ბიჭმა დედამის წამიყვა და ის ერთი დღე იყო რომელიც დანარჩენ ჯერ ვერც გაიყვა Televizorul s-a gândit să vedeți să și gândi tot, dar televizorul da, kepka, satuale, irbade, zemodan, ischide, hudis. Ai x-a dat să-i caut, are voie să te amba, vilagața. Maga s-a mai inciține, s-a prostoro, ho, televizorul a erci, a tuton, a vorbit sunt tot, da, mai incera arci, vicand, vermi vedi, ți-am ovit, da, mere ce nu, oh, nu gamo vid, da, vergamo, ho, ce, mere ce zaguit, o să nu bag, vero, ce ai de ertre, ნახეს მეორე ჯერ, მესამე ჯერ და ნუ ცოტა ისეთი თემა. თანაგუნდელები შენ არ გაგიცნია ჯერ? თანაგუნდელები ეხლა არა, სიმართლე გითხრათ, იქ იმაში სადაც გამოდიან ფეხბურთელები და მანქანათო, იქ ყველა გვესალმებოდა, იცოდნენ ხუჩას მამა ვიყავით, მაგრამ ესე რომ სადმე წავსულიყავი და რამე არა, სა ყველას თავიანთისა აქ და ჯერ ეგ რა. დათო ახო წინა საყვარელ ფეხბურთელებზე, ძველი საყვარელ ფეხბურთელებზე, რომელიც მომიყევია, ბა თუ დადიან თამაშებზე, დავით ვილია, რა ვიცი, ვინმე ესეთები. Amas განსაკუთრებით აინტერესებს ეს. Valencia-ს. მე Mendieta-ს თუ დადეს. Lopez-ი თუ ჩამოდის არგენტინიდან Mendieta, რა ვიცი. ჩამოთვალა. აი, როდესაც გიოსახ თამაში ისე მაგ თვალები დაბინული. ჩემი შვილის გადა ვერ უყურებენ. ისე, აუ, რა ძალიან ცუდი პროფესია მეგარეობა. აი, просто შეストმას ვერ გამოასწორებ რა, კაროჩე რა. შეიძლება ჩვენ აი თავდასხმელმა დაკარგო და გაიკიდო წაართვა, მაგრამ იქ ასიმეტრი გაკი კამერა ხო, მაგრამ ეს არის ფსიქოლოგიას ყველაფერი. ფსიქოლოგია და უბრალოდ ეს აი ამბიში აქ რაღაცნაირი აი ენერგია აქ. პირიქით აწმარებს, ცოლებს აწმარებს. ხო არა, მაგან მაგოზე. უშინ წინ იყო ინტერვიუ ესპანურ ტელევიზიაში ყავდათ მიწვეული ვალენსიის ყოფილი მეკარე იყო მოია. ეხლა ეს კანის არესივით პოპულარული და ისეთი არ იყო, მაგრამ სხვათაშორის ატლეტიკოში ჩემპიონთა თასის ფინალი აქვს წაგებული და ასე ვთქვათ რაღაც კურტუაზ ჩემპიონი ნორმალური ხარ უკვე. ხო და ეს ჩემ გუნჩი მყავსო ფენტეზის ვინც თამაშობს რა, ანუ მამარდაშვილი ჩემ გუნჩი შეუწყვილა ყველაფერი და ამით ყველაფერი ნათქვამიაო. ამას ამბობს ისეთი მეკარე რომელიც რა ვიცი. აი უბრალოდ გავიხსენებ როგორი სიტუაცია ისე ჩვენ ბილეთები გვაქვს, გვაქვს კარტა რა, რასაც ვქვია შენი ადგილი გაქვს რა, მარტო ის ადგილია თელიწელი შენ და იქ გვერდში ვიძის. Ho, ăla gistos ucre. Tan cartul de droșa ăla. Ho, ăerdea igive xalxe dadis. Ce meuglestan, modis vigat asakiani adamiani da, nu gvepereba tavisebulat, ra, ro ai aseti shvili gazardet, aseti gaga, magar, mara tsuxaro, metki ras, rasabos metki da. Male tsaiqonebi takidan. Ho, gekhvetsebi tu, gekhvetsebi es adamiani ambos, gulshematkivari ambos. Real și ați văzut, au reali, au real, dar n-a fost zandi. Pasul ăsta ați văzut, au real și ați văzut. Au un real și ați văzut, am asum, mai zic, voi juleți aici, oameni. Asta e cam țara. Asta e ar vidi, asta e snaldi, vă uit care s-a caiat. 6 milioane, da, des, ho, cu un gram s-a scris. Fata șoris, e 6 milioane, ce tu zic, argiar, stai, dar tu ar fi să hrăm. Vigați, vigați, da, șoris, cum să vigați, nu, să-și facă donis, clubi, ar da, riscă sau pasă. Tu დაგიწყებს ვიღაც საუბარს, დაგიწყებს აი გრანდი, გრანდი და რაღაც უნდა მოусვინო რა სავაზო. Და პიტაბი ვამბობ თან გრანდი ერთინადადებას აკეთებს და ისე გუჩი გივარწავა, რაც მიშეთ მაგის უფლებას, რომ აი სიტყვა რა თუ და აი ბაიენ ჩემი პირველი გუნდი არის ბაიენ. ბაიენში მე არ უყურებ დღეს დღეობით გიოს, მაგრამ ყველაზე შეიძლება. აი ნოიერის კავზე ხო რა თქმა უნდა იქ ნოიერის კავში. Tu da ტეშტეგენი არის თქვას, აი ისეთ გუნდში, კლუბში უნდა წავიდეს, სადაც ითამაშოს პირველი თემა, მაგრამ დღეს ძალიან მაგარ კლუბში არის და თამაშობს. Ვანახებს, ყველგან ითამაშებს, ყველგან რომ მიიყვან, იქაც დაამტკიცებს. არა, შეგეთე ისეთ თქვა მე და ბატონი შეგენასვე, აი თუ თქვენ სიტყვაზე ვამბობ, აი პრეზიდენტი 100 მილიონს გადაიხდით, 100 მილიონს ვინ გადაიხდით, საკუთის ხოლმე მოლაპარაკებს. სიტყვა 60 მილიონს გადაიხდით, 60 მილიონს ახ მე პრეზიდენტი ვიყო, თქვი არ გადავიხდი. Gata, uite, ce-a făcut, da, uite, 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 uite
virața brugada ei, cum deșteptă că viața tulos. Nu te așa gândești. Ai adi situația de sau asimilare. Vica să arbu o sală pe locul tău. Tu mă grandi mă da grandi tu cu alcool. Să da. Martla cu debia, nu, Gheorghiso. Și suleri are. Oza uriți, please, bici, am hrănit doar să fac la acul deba. Tacul deba, uriți, e ti? N-a bici, mi-a vrut n-a bici ardis. Interese, da, u cu. Mă la parat, e tavola. Tacul deba, bine, da, acul deba. Tu era acul deba, ala sa acul debia. Mare, iți ia, rahte, mă rog, ofte, tacul deba și el școală. Ola pe butele. Ai tacul deba, smere, rasul zahit, ai tu sa ca tot campion și tamașop. Ai tamașop, astfel domnul campion, ai mascuia, tacuireba, apar o goli pici, iar este așa uzi. Icratul, tacuireba, tacuireba, ulei, ulei, ulei. Să facem la tamercum, netraro, erte mai vetru, ulei, sra, ro, țam, bevri, manageri, țam, bevri, agenti, ucurel, stres. Საქართველოს ჩემპიონატს. ხო და ეგ თქვენმა შეიძლება გააკეთეს, რომ ეს ინტერესი მოიზიდა. მამარდაშვილი, კვარაცხელია, დავითაშვილი, ჩაკვეტაძე, თუ აი კიტეიშვილი, აზარ ესენი რა, ეს ბიჭები ვინც თამაშობენ ყოველას ახლა ვერ ჩავდოდით იმას, ვინც ვინსაც გვარც ვერ ვასახელებ, მაგრამ დამერწმუნეთ რა, მით უმეტეს ბოლო აი ეს სამი ფეხბურთელი, ოთხი დაჟე, აზაროვი, დავითაშვილი კვარაცხელია მამარდა დამერწმუნეთ რომ ძალიან ბევრი აგენტი და ძალიან ბევრი მენეჯერები უყურებენ საქართველოს ჩემპიონატს. იმდენი მიკავშირდება. ოღონდ იმდენი მირეკავს და იმდენისა. აბა შეიძლება ვინმე ფეხბურთელის აყვანა და ის და აი ძალიან ბევრი რეკომენდაცია. Ну, ძალიან ისეთი ხალხი რომელიც ვაფშე აი არც ვიცი რომ არა მე ესა ვარ აქავარ და აქავარ და თუ არის ისეთი ფეხბურთელი რომელიც ღირდა. Მე ვთქვარ, მე ვერ გეტყვი პირადას უევნა. ჩაბძანდი ნებისმიერი გუნდები, ნებისმიერი თამაში და ეს არით და ბავშვების თუ გინდა ისა ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი არის და ინტერესი. ეს ევროპის ჩემპიონატი აქ 21 ლამდელებში და ძალიან ბევრი ჩამოვა, ძალიან ბევრი ჩამოვა, მაგრამ დამიძერე უფრო მეტი უყურებს ჩვენ ჩემპიონატს ვიდრე იქ ვინც თამაშობს, ისინი ყველა ისა იციან ისინი ყველაში თქვენ აი მე გეუბნებით ისე მე ხო არ ვიცოდი რომ ანჩელოტი აკვირდებოდა სარი ვიცოდა იუვენტუსის იმაზე ვიცოდი მაგრამ ეს მე რომ ლაპარა ეს ისე კი არ არის რა ორი წელია ხო წეღანაც ხო ვთქვით რომ ერთი კვირის ის არისო ნაპოლის მოხვედრა ბავშვის ხო ჩასული ორი წელი აკვირდებოდა ყველაფერი იცია ის აკვირდებოდნენ გიოსაც ისე დამერწმუნეთ რა საქართველოს ჩემპიონატი უკვე ცოტა ბევრი ის უკვე და სხვათა შორის ეხა დაუკვირდით აკადემიები გაიხსნა ინტერის აკადემია გაიხსნა აი ჩალენჯი ხაში იუვენტუსის აკადემია ინტერის აკადემია ჩალენჯისნებო არა მე გახსნა უკვე გახსნეს ხო ნუ იუვენტუსის აკადემია რა ეს ეხლა როგორია ეხლა რო ჩალენჯი ხაში რა იუვენტუსის აკადემია ინტერის აკადემიაც არის ეგერ გახსნელი დაშეწყვეთ ეს ბაგებში და რამდენი მოვა და რამდენი დაინტერესდება კიდე ეს ჩვენი ბიჭების ხიჭა და მარტო გიოსი კი არ არის ის ბიჭები ვინც ეხლა იქ თამაშობს ყველას დამსახურება არის ეს ბადრი დავით რა კითხვა მაქვს თქვენ შვილები უკვე ეს საქვეყნო ინტერესის არეალში არიან ხო ყველას აინტერესებს და ყველაფერი აინტერესებთ რა დაწყებული ფეხის ზომით დამთავრებული ვარცხნილობით ხო ეს ფოტო როგორ მოედო ნახე სოციალურ წრეში დალაქთან რო არის ხიჭა ეს კი თქვენ კომპიუტერს თამაშობენ თანაგუნდელები არიან იქაც ხო საქართველოს ნაკრები კიდე რით ატარებენ ამ თავისუფალ დროს რა სჭამს მაგალითად ხუჭა ეხლა რა სჭამს ეს დედამის შევეკითხო და იმაბა კი სადღეს კი მაკარონი აქაც უყვარდა კაუჩი ძალიან სპაგეტი მაგრაევასებოდა და იქაც პრობლემა არ არის საქართველოს რითი ერთობა გეტყვი ეხლა იყი და ფარი რა კალათბურთის ფარი პროფესიონალების რო იმას თამაშო ის ფარი და ეზოში ქონდა და თამაშობს ნაღდი ფარი უყიდეთ მე და თავის ექიმი ყავს ფიზმომზადების აი ფიზიოთერაპევტი ყავს რა თავისი და მე და წავედით ნაპოლში და უყიდეთ და ჩამოვიდა და საღამოებით აი იქიდან ეხლა მოუწევს სხვაგან გადატანა ეხლა გადავდივართ მაგ სახლიდან უკვე არც დაბრუნდე მე ვთქვი მაგ სახლში და წავიდა უკვე სასტუმროში ცხოვრობ. ამ ფაქტის გამო თუ ამ ფაქტიდან გამომდინარე ხო რა და
Da, mi-a trăit rogit, raro, ertoba, hrucea, mamarda, arveladze, mamarda, rezis, bau, șrakuia, saheli, vato, stan, ima, stan, memgonia, este, zuka, da, tamașome, ragaze, tamașiroari, rada, estra, tu ai la hrucea, parci, arda, dizda, spagartoba, arafe, recentan, da, erti, am de ha, ori tu ai cu avida, erti, trebuie să vedi, dis, pombe, romnahed, da, sagamo, ebit, vaxam ze gaudi vartol, mera, kalaxi, erti, restorani, vax, adați, halhiari, halhiari, mara, imidan șef de vart, cupeșim zi vart, da, și se asfluie. Italiul restorani, da, italiul restorani, ca i s-a ajuns la câteva, da. Daure ca aftra, da, i cu acșvot, o jahira. Mamarda rasage. Mamarda sa cueba ze razghitrat, sa e tot o jahira, sa e tot sa tavi sa e sa tavi sa ai vardiște clubii, clubii atunci da, nu. Ame chorisor, ragazzi, SNS-ul, SNS-ul, SNS-ul. Da, rad sunt, da, mi-i pe gutele, ma, ai vreo gătă, ca să ole Adamia sa, tavi se organizme. Ai situație, mama da sunda, sva caloria, sva toni sa ajmele, sva sunda, sva toni. Sva, da, eu spaghetti, tu mă colme, a te uze ulupe, rad sunt, ce am. Clubii atunci, sau unde ce am și tu. Ona s-a acționat cu radul, s-a sigram, s-a urmărit, s-a zis, am izgareș, turam, idem, ire. Robote biare, ai, ești la oligonia, ca să au permut. Făcut, ai, adamiene, ai, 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 și mă gurebu, bunia, sunt restaurant, dar cu pe dar asta. Da, restaurant. Da, restaurant. Ce am zis, la kide? Cristian, Italia și Bogdan. Ca să ai problem. Italia, Modia, nici managerii, vinți, hăcea za Ehmar, Raim, vinți ca achet, ai tras pe Zacardu, Cristian, țoplie campionii roari. Ești da, e timp, generoari, romelic, cucurez, megobre. Ovel între Modio, ne, hăcea za, ești milașic, Rusmara, ce-am modis, ce-am suari, sunt centan modis, sa și ro, da, mere, guian mi disai, prostor, armoit, sunos, bașma, da, este da, cartul i-a zis, cartul i-a zis, nu-i bio, da, cartul i-a zis, nu-i bio, da, colic, gam, ce-am avatan, nu-i tehla, te da, și lida, este ce-am uvidat, da, mara, colic, rogori, colic, mai la mergage, hara, e genaro de ragață, cartul i-a zis, nu-i bio, da, beule, colic, da. Nu e clar, mag, suluguni romei, ce am vedea, mi se lasă, verga, achete, dira. Dar m-a dat cu el, moțare las. Dar magi, tau, achete, te elergi, cu coază, am eu le bag, au rabde, nici am, ai se moeț, o dat, mi-a utrai ce e cu el, chiar are cartul, magas, n-ar de las, tu li și gaci. Ce am es moeț, o dat magra, arată gagi, da. Foarte așa, spune și arțian, tremal. Au ce. Ai ketchupi, da, tremal, ai cartul, da, asta. Italia. Pe ori pizza ce am metod, ic bonuci de chielini, ro. Mi-a tot aget. Fata șoreș, ai ce n-a ca ugea așa, fata de ugea hovi. Agar ca așa ce lebi. Gios grafici hovi, ci te rodi, atsazi și edi, sota și una, am tot, nu te smetsazi, nu ne zi, nu sunt adres greba, da, de lasa. Eu lupa și de lasa, o ardi și nu se tot. Magas, gios act, hovi sa ce lebi, ia, mutanci. Cu ce ce asta? Nu aha ce mi-a uliat, că tot ca tu sa ce lebi, sa ha, va zic, ha, se tot. Suni act au să voi, ca tu să mă zare rost. Cu gândea ca să-ți vei ceapă. Cundia ta, să-ți vei ceapă. Cundia ta, scrie. Radu să-ți am să. Ake să. Eu de mic, eu de ce o tași. O de de izi, nu știu, ce ce să zic. Și așa. Suni are. Dar am zis că și ea da, așa de vart, ca să ca cofra și da, pauș mă va alipi că au bine. Ganai mă o da și ce, șanse are și ce, mă rog, mai psiholog. Nu, mai înțeles. Eu de mic, eu de ce pe hrăzut, eu de vart, ați să-ți
Imași, nai, pici zgamot schobași, radza antidisari. Ia poșit schobași, ia zaima. Magari, rada, sofli campionari, tan mai surebi moutana, daure, kada, mogutanes, șuidicali pica. Pica șehta, suratebi gadai, rez, mai surebi aciuka, da, aciuka turmi, danit, kiarčiri, am pisat, makrateli copila, mimași, pirvela de Magdalena, ramhela, makrateli, pici sa sačrela, dra, da, aciuka, da, au. Iseti Gembrieli pizza iqo. Ke arçamdi mere gadavedira ro movimate choda tsonashi imebs arçamdi ai tsomeulebdi ro gapsinje me mgoni ertsali mevçams. 7 tsali mogvitana sas. Ti ais ubralot ekhla ai 11 tsilidan vitsnop ori ets ra daakhloebit ra Georgisats da khvichasats da ai amdens nishnavs mokrzalebuloba da sdiloba ra ai bichepshi. Ai ori veze șemizile au tăcut, acar acrohar timi toara, ai matlat, ai stilul bisetalon, evident moțe srege bule, ai argiși smere runda, mochi tăcut, cargat, tundat, ai. Magai, mai dinamo și magai, ai amati pagaleni, ai amati tuginda. Davitașiul ei, Zazarovi, care de beuri, ai zambeuri, zambeuri, tot, cum a cazut, tot ce a fost de asta, ai iseti, ai rogor ghitra, ai iseti, bașu biarian, raga snairat, mitom tkira, ai iseti, a hal gazdoba, samo vidam, metkira, raga snairat. E tkova ghitra, sa ha, ima se, ugleu. Analiza, ca te uri, ca să se trova. El este amatan, nu șau bas, eseti, ai prost, eseti bavșe biharian, ai hoela nairat, ger rogor gismene la parac și ger anmet, stilo, mere nebismire, sneț, uadul de ba, magata, nu șau ba. Ne la gaudi, poloși de erte, nacrep se ruau cu atât arșeile, ba, nacrep se sete armabloba, arconia, ai hania da. Ramdeni Hania, bodiși, da, tu am nagrebi, Ramdeni Hania, ce mi-e oțne bari, ai șetevi schași, ai huti pe curten, ma roita, ma șos, da, cerveri masac. Ce am zis, da, e udres, hud. Cam ara, ara, ara. Cam ara, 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 Coarațchelia, da, uitașul. Coarațchelia s-a stat și ca o. Ca o, ca o. Mofta, mofta. Tu mereu șentevi hazi, șentevi hazi. Coarațchelia, da, uitașul, budu, sami. Ucan, chitei șuili, da. Aflau eget, uitaș. Da, pic, da. Da, da. Ger am sastavs, am hut kats arutamashia ertad ra shetevis khas es ari kiteishvili vizets ai otsneba makro am khutma ro itamashe tsin shetava kite kho kite kwara chakve davitashvili da okhri ai me chakvetadze gamo chakvetadze ai es mitoda ro ai prosto ai tsarmoidi ai khuti katsis magar mesis agzam ro itsot sad ara es katsi es chakvetadze chamisvi da ara ara ugur ekhla ai prosto es mi da eti tamashi ro ra gauchirdeba tu ga gauchirdeba okhriashvili ra ugundodari kho kide kho
Au, e prostă. Ce-a pus cine mă uit hoda? Ara, ki, ca să mă dea corna. Ai prostă, e sari ce mi la, e prostă, ro, dau și de la ucură, ro. Ara, e prostă. Pele mi-e hohar, dar rogor mă uit să-l. Ce-a copil ești tăne bă, ta guane, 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 bă, Uitați-vă, verceamu au ca, cu ara verceamu au ca antura. Uitați-vă, da, itangeva. Ori ca ți se întâmplă. Da, uitați-vă, șeteva, e ceva, ragați fantastic. Ai prost, e sari ce nu ești. Nu știu, uite, eu, gulga e dan. Ori da, uite, ne uca, închite, îți dau suragi, da, ori s-ar veni, da, s-ar veni. Da, mai scuit, hari, ava na crepze. Sami se dram ce, da, bravo, na crepze. Raunda, ca e la na crepze. Azahete, ilom, Ațoiba imam bausroc, azahete arunda dau cirdesore, i se unda gauide toico, da? Anu azahete, azahete, antamașma, azri unda da gargosore. Mandam ce s-a cerut, da? Mărtva, knaz, mara. Eha, modi radzan, meravici, modi antemaze, tau ševica, ševica, ebra, ehla, minda, rogor arminda, mara, zan zilirgu, ai, zan zilirgu, zgubši moftit, da? Ne bismir Norvegia, Martla, isati ro. Ai sulara. Ai qelaze magra. Qelaze magra bodishi David. Qelaze magra rametsena, itsi am imashi kenchis qrashi. Ai prosto. Ai or gundistvis unda ori gundis gulshematgivar unda qopiliqavi, Kipri da Sakartvelo da ai er jgubshi rom ai prosto zan. Etsones daida. Davidet ori ro. Magas radio bia. Da, tot despaet. Zan, zan magra, bicema magra itam. Rasambobes, sarshi rasambobes. Ai rogori ragatsa ari, itsi modi ra. Bev ragatsebs laparakos, mara. Ise ro ai arts uqvarts, ai bevri laparaki ra. Tamashis mere rom modas. Ai tamashis mere chven sheizleba ai zogadat imas akna da arts bevs arts vel laparakebi da arts minda ro ai ra xteba rogor da rame bevs arts titonats ar uqvarts am temaze laparaki da mainzamainz arts me ar uadzaleb ra imito ro titonats mets vkhedav ik ra xteba da ehla tamashezo ro da ka zan kargadats atmosfera i raza sao magari atmosfero ar svatashoris Gheorghe Rasambovs, gaușina urda, ra uco e mascol. Gheorghe, e asta o situație, se pidabi, mă uite să pidabi, da, nu s-a dat, și aici, ara, e, e, e. Gheorghe Mițo, da, da, atmosfera e, da, vernieri adresa, s-o, da, ne crebi, erunul ne crebi, ai, da, tu tamășo, pe buț, erunul ne crebi și tamășo, ho, ai, ați sa unde magar club și i tamășo, ho, e s-a ales clubi. Erunul ne crebi, ai, sacartuelu, Schwaguli, ai, ce-am și să spun, nu ne văd, mă aud. Tot asta, sacartuelu, ne crebi, mai ca ce-ai spus, Schwaguli, se mai gehneva. Adri, da, to. Da, am tauret. Salam de demagogi. Madloba tkenda, madloba. Madloba da la persa, madloba im gulshematgivrebs, tkenz gulshematgivrebs. Didi mokitqvit, chemo David, mivesalmebi kidev ertkhel. Tkenz gulshematgivs, vins gviqurebs, vins mogvismenc da ravits gibaleshiket. Gibaleshiket da iaret feghmurts uqurot. Da, ca იქნება თუ სტადიონებზე ვივლით ხალხი და უგულშემატკივრებთ ჩვენ ეროვნულ ჩემპიონატს ფეხბურთს რა.